შვიდი სამეფოს რაინდი ამ მომენტისთვის HBO-ს ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ პროექტად მიიჩნევა, რაც სტრიმინგ პლატფორმას ბოლო წლების განმავლობაში გამოუშვია. მის წარმატებას შეგვიძლია ფენომენალურ რიცხვს უწოდოთ, როგორც ციფრების, ისე გამოხმაურებების კუთხით. სერიალმა პირველივე დღეებში მილიონობით მაყურებელი მიაჯაჭვა ეკრანებს. მისი რეიტინგი IMDb-ზე შეადგენს 8.7-ს, მეოთხე სერიას კი საერთოდ წარმოუდგენელი 9.7 ქულიანი შეფასება აქვს. შენ მეფე გახდები. და მძვინვარე ცეცხლი გშთანთქავს. ყველა ვინც გიცნობს შენი სიკვდილით გაიხარებს. პატარა მელოტი ბიჭუნა, რომელიც უპატრონო მშიერი ბავშვი გვეგონა, მეფე იგონ მეხუთე ტარგარიენია და გოთის სამყაროსთვის ყველაზე საკვანძო ფიგურაა. ეგის პირდაპირ შთამომავლები არიან როგორც დეინერის ტარგარიენი, ჯონ სნოუ, ასევე რობერტ და სტანის ბარათეონები. ეს ნიშნავს, რომ სამეფო კარის თამაშების ყველა მთავარი პრეტენდენტი ტახტზე სინამდვილეში ეგის შთამომავალია. ასევე ცოტას თუ ახსოვს, რომ სამეფო კარის თამაშებში ჩვენ ხვდებით ეგის კიდევ ერთ ნათესავს, არათუ მის შთამომავალს, არამედ მის მკვიდრ ძმას. საუბარია მეისტერ ეიმონზე. სამეფო კარის თამაშებში ის არის ღამის გუშაგების უხუცესი მეისტერი. მოხუცი ეიმონი პატარა ძმას სიკვდილის პირას იხსენებს მეხუთე სეზონის მე-7 სერიაში. ეგი მე ვოცნებობდი რომ მოხუცი ვიყავი.